ბუბა, ამ სახელს სიტყვით თუ არა იმ წუთში ხვდები ვიზია, საუბარი და იმ წუთში შენ თვალში, გულში და ცნობიერებაში ისლება საოცარი გალერეა იმ ფილმებისა თუ სიმღერებისა, რომელიც ესე უყვარს ქართულ მაყურებელს და ბუბა იყო სრულიად გამორჩეული, განსაკუთრებული. რაღაცა არანაირ ესთეტიკაში, აი საბჭოთა რეჟიმში არ ჩნდებოდა მისი სცენაზე მოძრაობა, მისი რეპერტუარი, მისი კინო ესთეტიკა მუშაობისა იყო სრულიად განსაკუთრებული და გამორჩეული. აი ძალიან ნიჭიერი იყო და თვითმყოფადი. მაშინ როცა სცენაზე უნდა მდგარიყავი და გემღერა, ბუბამ თავისი სასცენო მანერა შექმნა, თავისი იმიჯი შექმნა. და ამით განსაკუთრებული ადგილი დაიმკვიდრა ქართულ საზოგადოებაში. ბუბას ფილმები მართლა რაღაცაა, საოცარი კინოხერხით იწოდა. მუშაობა პირველი მისი ფილმი იყო ნიკოლოზ სანიშვილის ფილმში, რომელშიც ის თამაშობდა ხევსურეთში ჩასულ ერთ-ერთ გასტროლებს შეხვედრა მთაში, ხოლო ერთ-ერთი მთავარი როლი, რომელთაც მისი კინოკარიერა დაიწყო, არის არიდარდო. არიდარდო, რომელიც გიორგი დანელიასთან და მთელი არაჩვეულებრივ შემოქმედებით ჯგუფთან ერთად გახდა სოფლიო კინოს საოცრება. სხვათა შორის, ბატონმა ბუბა მიამბო ბოლოს, როდესაც უკვე გიორგი დანელია ძალიან ცუდად იყო და საავადმყოფოში იწვა, თურმე დაურეკა მოსაკითხა ბუბას და უთხრა, რომ მე ალბათო წავალ მალე აქედანო და იცოდეო მერეო, რვა წლის მერეო, შენ ხო ჩემზე რვა წლით უმცროსი ხარო, რომ მოხვალო მეო, იქ დაგხვდებიო ეკლესიასთან, ორი ანკესი მეკავებაო, წავიდეთო ერთათო ვითევზაოთო, მერე გავშალოთ დიდი სუფრა და ვისაუბროთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ჯერ ისევ ცოცხლები იქნებიანო. ალბათ ეს შეხვედრაც მოხდა იმ ორი ხელოვანისა, რომელიც შემოქმედებაც ესეთი ძვირფასია ჩვენთვის, დაწყებული მიმინოთი, დამთავრებული არ დაიდარდოთი, რომელიც გახდა ბრენდი ქართული კინოხელოვნებისა საბჭოთა კავშირში ნამდვილად და მის ფარგლებს გარეთაც. არაერთ მაგალითად ფელინს განსაკუთრებულად უყვარდა, არ დაიდარდო და არაერთხელ უნახავს და ნუ გია დანელიასთვის ფელინი იყო ღმერთი და ამათი სიყვარული მართლა გამორჩეული იყო. ძალიან რთულია, რა ასაკშიც არ უნდა წავიდეს ხელოვანი, ყოველთვის რთულია, მით უმეტეს ისეთი, რომელმაც თავისი დრო და სივრცე შექმნა და მე განსაკუთრებულად მწყდება გული ბატონი ბუბას გარდაცვალების გამო, უსამძიმრებ მთელ ოჯახს და მახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენ ქონდა შესაძლებლობა, რომ ბუბაზე გაგვეკეთებინა პერსონა, ის იყო თავის მეგობრებთან ერთად ჩვენთან სტუმრად დაახლოებით ერთ საათიანი გადაცემა იყო და ახლა შეგვიძლია მცირე ნაწყვეტი ვნახოთ ამ გადაცემით. თავის ყველა უბნები ხარ, ნახტებილი შელზე გაუმარჯო, ორმარილი სტუმრები ხარ. მე პირად არ ვიცი ბუბა ვინ შეგარქვა. ვახტანგ კიკაბიძე, ესეთი ოფიციალური სახელი და გვარი და ბავშვები ხო რაღაც სიტყვას, პირველ სიტყვას ამოვერ რაღაცაში. მოფერე. რატომღაც თურმე ამ ბუბა ბუბას გავიზახოდი რა, ვითომ სადღაც მეგობარი ყავს ბუბა თუ რაღაც და შენც მომეწეფა. ან თქვენ თვითონ ახართ თქვენი თავის ნაცვლად. ხო, და ეხლა ბერს ქვია უკვე. სკოლაში სწავლობდი 14 წელი. ზოგი 10 სწავლობდა, ზოგი 11. სამჯერ ჩაგტო ეს, რას გერჩოდე, რა უნდოდი? მაშინ რო ყოფილიყო გინესის წიგნი. კი, შეხვიდოდი. მე შევიდოდი მით პირველად დამტოვეს მესამე კლასში. რა ქენით მესამე კლასში ეს? ჩვენი ძმობის მიზეზი სიღავარულია. დაიცნება მრავალგზის გასინო ჯულია. მილისელებს შემოგემლოთ ბუბავიცია. მე უთქმენო სიცოცხლე არ შემიძლია. ალბათ არ ვიცი, უამრავი ფილმი, სიმღერა, კადრი ახსენდება ხოლმე ადამიანს, როდესაც თქვენ და თქვენ შემოქმედებას გადახედავს ხოლმე და ერთი კადრი მიყვარს. ოპა, ეხა დავსვან. ოპა, რაზე უცნებს, რა ნატრო აქ ბუბა კიკაბიძეს? გურიაში რო ჩავდიოდი ხოლმე მე გურიაში, აი ბავშვებიდან მახსოვს. პირველ სადღაძილოს ეძახოთებ შვიდობას, გაუმარჯოს, გუმარჯოს შვიდობას. და არ მესმოდაი რა, შვიდობა რა, ნუ შვიდობა, შვიდობა. აა გორულები ჭკიანი ხალხია. კი ბატონო. ეხლა მივხვდი რომ თავარი არის მაინც წყნარი ცხოვრება. ჩემი ოცნება არის რომ საქართველო იყოს თავის პატრონი, თავის თავის. იყოს სიმღერა, იყოს ყვავილები, იყოს სტუმარი. იყო სამსახური, ბავშვები წყნარად მიდიოდნენ სკოლაში. ელიც იყო თბილისის არომატი. ბუბას ერთი რამე გამოარჩევდა
ბევრი ხელოვანისგან იოტის სოდენა, უგემოვნობა, ი გოიმობა, ცუდი სიტყვა, მაგრამ თვითონ ამბობდა ხოლმე, არ იცოდა რა იყო, აი რასაც აკეთებდა ყველაფერს ძალიან გემოვნებით, უფრო მეტი გემოვნებით ვიდრე ნიჭით. დიდი გემოვნების ხელოვანი იყო და განსაკუთრებულად გულდასაწყვეტია, რომ აი ესეთი არტისტი წავიდა ჩვენგან. მე კიდევ ერთხელ უსამძიმრებ და დიდ გულის სუხელს და გულის სკილს გამოვხატავ ბუბას გარდაცვალების გამო.